Acțiunile მეორე დღე და დაუნდობელი აგრესია კოსტავას ქუჩაზე. Სახალხო კრების აქტივისტები დროშის ტარის და წყლის მილებით პოლიციის ავტომანქანას თავს დაესხნენ. Ნასვამ მდგომარეობაში მყოფმა პირებმა ავტომანქანა დალეწეს და პოლიციის თანამშრომლებს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. Დაშავებული პოლიციელები ირაკლის სახოკია ვახტანგ ბაჭორიშვილი და კახაბერ კუდუხაშვილი კურნალობის კურს კლინიკაში გადიან. Ინციდენტის აღსაკვეთად სამართალდამცავებმა რეზინის ტყვიები გამოიყენეს და ცრემლსადენი გაზი გაუშვეს. Დაკავებულია რამდენიმე აქტივისტი. Კოსტავას ქუჩაზე აქციის მონაწილეები თავსესხმოდნენ მშვიდობიან მოქალაქეებსაც. Გაიტაცეს რამდენიმე ავტომანქანა და მოგვიანებით მფლობელებს გაძარცვული და დაზიანებული დაუბრუნეს. Დაზარალებულებმა პოლიციას განცხადებით უკვე მიმართეს. ვეღარ მოასწრეს ჩაჯდომა და წასვლა, მოდი შუკაც რა. Ვეღარ მოასწრეს ჩაჯდომა და წასვლა და გავარდნენ და წავიდნენ რა. Ანუ თქვენ ეს მანქანა ცარიელი იყო, რომ იპოვეთ აქა თუ ვინმეები? თვითონ მოვიდნენ, ჩამოვიდნენ და დატოვეს და მერე ვეღარ მოასწრეს ჩაჯდომა და წასვლა. Ჩვენი არ არის ეს მანქანები, არის იმათი. Carcat, ce l-a gustat? Au recet, i-a cam dat, carcat, i-a uscat. Carcat, mancanem de auto, i-a dat ghid. E cu truda imat. Să zic că de obrim auto, boltan mim din are sa protestu acția ze geaba gișcaria nișe iară că bulim imida. Provocațiul lui Camus l-a bita dacă mede bebit snobil gișcaria, hlăși special uradam za de bulim halketie girada tradițiul la dimucreboda. Țarele muști, hub s-ar apire, matan. Saci noi, bisem, hub și gama weekend, am helket, sai am helket. Სახალხო კრების აქტივისტები დაუპირისპირდნენ კოსტავას ქუჩაზე ფეხით მოსიარულე ადამიანებსაც. Ისინი მათ დროშის ტარებითაც გაუსწორდნენ. Დაშავებულები რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. 12 პაციენტიდან კლინიკაში მკურნალობას 4 განაგრძობს. Მე გამოლილი ვარ მეთქი. ჩვენი მოქალაქე მიდიოდა რა მოხდა მე არ ვიცი. Და დაგაზავლის აქციის არ ვიცი მეთქი, არაფერი არ დამინახე კაცო, უირთნა. Saida a fost arda minahe, mi-a fost arda minahe. Națis matkan condat, taje jilu bebi, kalatunis dahurul traumebi, cire din ahet jilu bebi, psihoemoțiul stres. Odhi arim holod, dar ce nu le hlas pacienaș. Activiștii Costavas Kuchaze გადაადგილების შესაძლებლობას მძღოლებსაც არაძლევდნენ, რაც კიდევ ერთი დაპირისპირების მიზეზი გახდა. Აქციის მონაწილეებმა წლის მილებით ამჯერად სხვა ავტომანქანებით დააზიანეს. ვისე ჩუბებიან? პოლიცია არ არის. პასტარონი მოსახლეობა არ ვიცი. თქვენ რა თქვით ამათ? Გაგვატარო, რა უნდა ვთხოვოთ ხოლმე, არ ვიცი. არ გვატარებდნენ, აქაურები ვარ და არ გუშინ. Მსგავსი ინციდენტების თავიდან ასაცილებლად ჩინელთა საქმეთა სამინისტრომ სპეციალური განცხადება გააკეთა. Სამინისტრო სახელით მინდა მოუწოდო ყველა მოქალაქეს, რომელიც არ არის მიტინგის მონაწილე, თავი შეიკავოს ტელევიზიის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაადგილებისაგან. Ათა თავიდან აუცილებლად შეძლო ინციდენტები. ისინი რომ არიან მიტინგის მონაწილეები, თავისთავად ხარ და მოწყალი უფლება აქვს მიტინგზე მივიდნენ. Და ასე მინდა ხო ავტოსატრანსპორტო საშუალების მძღოლებს მოერიდონ ამადგას მოძრაობას. Ბურჯანიძის ორგანიზებულ აქციაზე ალკოჰოლის დიდი დოზის მიღების შემდეგ დაპირისპირება აქტივისტებს შორისაც მოხდა. Აქციის მონაწილეებმა ჯერჯერობით გაურკვეველი მიზეზის გამო ერთმანეთს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. მეტალოპლასმასის მილები ბურჯანაძის კრებელებისთვის ალბათ ერთადერთი იარაღი არაა. Კრივი საგნების სავარაუდოდ ელიავას ბაზრობაზეა შეძენილი. ჯოხებისა და მილების დარიგების შემდეგ კრების ლიდერთა ფანტაზია უფრო გაიზარდა. Დღეს დილით ტელევიზიის მიმდებარე ტერიტორიაზე გავრცელდა ინფორმაცია, რომ მომიტინგეთა ნაწილს ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილებისთვის სავარაუდოდ ბენზინით დაურიგეს. Სადა ბენზინი, საიდან ახ? Საიდან ხარ? რომელი ტელევიზია ხარ? ბენზინი რა თქვი? რომელი ტელევიზია? ბენზინი რა თქვი და მეთქი? სად არის ბენზინი? ბენზინი იქიდება. სად? რომელი ტელევიზია ხარ? შემოგზავნილები ხარ? წადი რა შე?